am parlamentului, am uitarebași, ciudoma, zalian bărs picrobdi, șemusuli ca uitoarea, trei stomaze. Radgan, tavisupali azri, armosons, arcent hares, polarizebulia, zalian garemo, mai uitot iro, itruia, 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 carom, pasaduria, toate harasat, vakete, tak, ciudoma, da, pasat, sukmit, cartul, otrebas. Magram, isi martle, risit, masat, metres, papire, am tribunidan, aris, imaze metri, vidri, aris. Și argunscam o vikane, kotsoba da, natsoba. Tkven, tsorot, ძალიან განსხვავებულ რეალობაში, paralelul რეალობაში, და დამანახა დღევანდელმა დღემ, მე ოპტიმისტი ვარ ბუნებით, მაგრამ რა გამოსავალი უნდა იყოს დღეს, რასაც გიყურებთ, ეხა გამოსვლის უმრავლესობას გულისხმობ ქართული ეცნების, ძალიან აცდენილი ხართ იმ რეალობას, იმ საჭიროებებს, რაც ხალხს ტკივა, რაც ხალხს აწუხებს. Მე მიყვირს მართლა ის ოვაციები ეს ტაში, რას უკრავთ ტაშს, რომ pandemia da amarcet, economicuri gargoeva gaut, investiții შემოიტანეთ, სამუშაო ადგილები შექმენით, ადამიანები არ შიმშილობენ, რომელი პრობლემა გადაწყვიტეთ, რას ტაშ რას უკრავთ, ეს ხო ფასადურია ყველაფერი, ეს არის თვალებში ნაცრის შეყრა იმ რეალობისთვის, იმ ხალხისთვის, ვინც დღეს გვიყურებს და არაფერი ხალხისთვის ასიკეთო არ გვითხოვს. Ნამდვილი ტაში, ნამდვილი ოვაცია ეკუთვნის იმ ადამიანებს, ვინც იმ ზეწოლის იმ თანაცხოვრობ ზოლის პირობებში ხარი დაუჭირა ოპოზიციას. Და ეს არ არის, ეს არის ასობით, ათასობით ადამიანი, ესეთი ადამიანი და მართლა ქეს ვიხრი და მართლა ტაშ უკრავ ყველა ადამიანს. Სახელი და გვარები შემიძლია, მაგალითად ეს იზა ჩირგვაძე, რომელიც ქუთაისის 99-ე უბნის კომისიის წევრი იყო და ის არ იყო ოპოზიციიდან, ქართული ოცნებიდან იყო, რომელმაც გაამხილა სქემა tu rogorteba da ubnez rogor adzalebden skuisi pasportebit veradobis moçmavebit khmis micemas ai amada es adamiani imsakhurebs tashta taqvanitsemas taqvanitsemas tash imsakhurebs adamiani magalitad romelis iqo chveni tsaromadgeneli lanchkhuchi gvantsa chkhartishvili romelis meuneboda rom ki dagidgebit gvertchi magram romorcheba archevneb me gamishveben me meunebodi ara sheitsvala is dro ese ar moxteba magram rogorski morcha archevnebi sakhel da gvars vambob realur fakts vambob gvantsa chartishvis gamuartves gasagebi da adamianmo dghesats aritsis ganxortsielda masze zetsola da dghesats aritsis samsakhurshi gatavisuflebulia mivides tu ar mivides imitav rom otakhi ara ak sadats unda ganaxortsielos baghebis gaertianebashi tavisuflemosileba aseve tashi ekutnis chven tsaromadgenels adamians romelis gvekhmareboda ninotsmindashi mushaobdas dasum sursatis umneobis samsakhurshi Marcosiani, Martiros Marcosiani, da gamoushves samsakhuridan kholod imis gamo rom mamamisi iqo opozitsiis siashi. Ai eseti archevnebis chaataris, me minda rom patashi daukra im zalovnebs samegrelodan romsats imis gamo rom opozitsiis kharis iqven chaudes khelqumbara sakhshi da daapatibres eseti adamiani. Asobita adamiani romelis es archevnebi ar iqo khalkho, es iqo brzola, vints am brzolashi გამოუცხადა თანადგომა ოპოზიციას ყველა იმსახურებს ტაში და თანადგომას ნამდვილად. Ეხლა რაც შეიძლება ეს რაღაცა ეს დაუსრულებელი ის საუბარი იმაზე რომ ეხლა უნდა შევრიგდეთ რა მიიტაცეთ და ეხლა კარგია ძალაუფლება და ეხლა კარგია შევრიგდეთ მოდი კი შევრიგდეთ მაგრამ თავი ამოცანა თავი მისიათ ოპოზიციის განადგურება როგორ გაქვთ დასახული ნაცვლად იმისა რომ ქვეყნის სამშენებლობაზე საუბრობდეთ აქ გეგმებით მოსულიყავით თუნდაც დღეს და გვესაუბრა ქვეყნის განვითარებაზე ხარ დაკავებული წლიდან წლამდე არჩევნებიდან არჩევნებამდე მაშინ გახსენდება ცისკლიან რეჟიმი არჩევნები რომ მოვა. Მანამდე დაკავებულები ხართ, კარგად ცხოვრობთ, ღმერთმას მე მიხარია დიდარ და კარგ ადამიანს რომ ხედავ, მაგრამ ეს არ უნდა ხდებოდეს ადამიანების ძარცვის და ადამიანების გაღატაკების ხარჯზე. Აი ამის წინააღმდე გივარ, ამის წინააღმდე გვიბრძვი. Მე ნამდვილად და თუ გაინტერესებთ დეტალებში შემიძლია უბრალოდ დრო არ იძლევა ხა ამის შესაძლებლობას რომ გავშალო ეს თემა და გავაგრძელო. აი ესე ვერ გაგრძელდება, მეგობრებო, რეალობას დაუბრუნდით. რეალობას დაუბრუნდით თუ შეიძლება. Mă ar mi-i corp, patet, icada, ragața, eseti, ragața, da, mozgrovi, mă adamia, mă mohevi, concretului, pactevi, concretului, magalitevi, adamia, ni sahel de goare. Ehara, ce e heba, sakașul, șimșilob, asta, ragața, ironia, icorom, ar șimșilob, șimșilob, smere, ramoh, tot, cum era, ce nobi, retim sau tresrat, dacă și regulia, mesam prezidenti, șimșilob, asta, n-am impat alur ședec, dar romeli cei le bădat, ghes, magram, im sargebulia, nobis, motivit, mihevul, gadat, scoate le bebina, kitfamax, soțhali, jobia, sakașul, cu politicul interese, bistu, gardat, ai asta tu s-a zgroapt, am cu alăpăr.
Daumatet, nahevarit, tot tușel. Este mi-rebuli, gada, scoate leba. Razi la baracu, ramși doba zi la baracu, troca, cristianul pe amazgua sau lis, morali amazgua sau lis, adamienis sictili, adamienis sutat copna, arunda guiharo de asta, amaze seiri, amaze ce e politicul carieră, arunda avatscot. Ai eseti, roca Davids, ca sau basta, eseti discuție, roca guehneva, sacmeze orientirebuli, da. Sahemci po interese vidan mi-i vidat, gada, scoate leba, sta arab, iruel, sargebuli, anobidan, mi-rebuli interese, ai mașini ce iți leba, am cu rana și cu la perda, mașini. Nu-i povit, eronului tam copiște exact. Scoane, iată-mi gamul sau asta. Dimandova, tu nu-i la Diah, arceu nebi chatarda, arceu nebi.